მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გემოების ტესტი 500 ლარზეა თამაში, ვიცი შენთვის ეს არაფერი არ არის და მოგების შემთხვევაში მე მომცემ და დიდი მადლობა რომ მოვიგე ეგეც როდის ჩაირიცხება? აი ველოდები როგორც კი იმ ბარში მივალ შენგან რომ მოვიგე და დავლევ. ეგ ბარი დაიკეტა. დაიკეტა? დაიკეტა სამწუხაროდ. აუ ბიჭო ჯიბე გამეხა მეცა ეხა. ვადა ქონდა მახარ იმას ორ კვირაში ჩვენ და მისულიყავ იმ ბარში. მაგრამ არ გეცალა შენ. იმ თანხაზეც თუ შეხედავ იქ წერია რომ მოითხოვეთ ერთი კვირის მანძილზე. შენ არ მოგითხოვია კალა, ამიტომ ჩაიჭერ. აი ეტყობა. თამაშის წესები ვინც არ იცის შეგახსენებთ, კალამაც ალბათ არ იცის. გვაქვს ბლენდერი. თამაში არის ხუთ ეტაპიანი. პირველ ეტაპზე არის ორი ინგრედიენტი, ორი ინგრედიენტისგან შემდგარი მუსი ან სმუზი ან წვენი უნდა გავაკეთოთ. მეორე ეტაპი არის სამგემოიანი, მესამე ოთხიანი, ხუთი და ექვსი. ბოლო არის ექვსი, მეხუთე ლეველი არის ექვსი ინგრედიენტიდან უნდა გამოვიცნოთ რა არის შიგნით. ყველა გამოცნობილი ინგრედიენტი არის ერთი ქულა. დღეს ბევრად უცხო გემოები არის და საშინელებები. იმედია რა ინგრედიენტებიც არის შენ არაფერს არ დაამატებ. არა, არა. არანაირად, შიში. ხო, ანუ ჩაგიჯვი და რაღაცები არ იქნება, იმედია. აი, რა იცი, ამ ხა აგერ ეს დააბლენდერე. უზრდელობის ლეველი. პირველი უზრდელობა ჩემი იყო, ანუ შენ არ ხსე. ძალიან ცუდია, ძალიან. ორი ინგრედიენტიანი? რატო აკეთებთ საზიზღრობებს? ეს რა არის? ეს კოქტეილს რომ მომზადებ, ჭიშაში ჩამოუსხი ბალსამის ჭიშაში და ეს ჩაუწევ. საწოროპიო ეს. აა, კოქტეილის ხო, ვიზუალურად. ანუ რაოდენობრივად ბევრი რაღაცა უნდა იყოს? წყალი შეგვიძლია თუ წყალი დანამატია? წყალი თუ მშრალი გამოგივა მაგ შემთხვევაში. რაოდენობრივად რამხელა უნდა იყოს, ანუ რო წყალი ანუ თუ მშრალი გამოგდის შეგიძლია წყალი დაამატო. წყალმა მერე გემო არ გაატანინოს ბიჭო. არა, არა. მე ვიცი. ამას პროსტა ხსნი რომ დავგოიმდე თუ როგორ არის? ხო, გაღნევს. ა რატო ეუბნები შეჩემა, ე? ეგ რა არის, იცი კალა? ეს რა არის? ბავშვის საჭმელი. რა შეჩემა? ხოთო ბავშვის საჭმელი. მითხარი რა არის? ანუ მახარასი. სანამ კბილები ექნებოდა მახარა საჭმელია. აუ ბიჭო, აი ხა მე ისეთი კომბინაციები მოვა ამას თავში. ხო გული ამერევა. არა, შეჩემა რა გული აგერევა. რაღაცებს გავუხსნი, რომ ხმაზე არ მიხვდეს ეს დამპალი ეს მერე. დაბნევისთვისაც არის ეგ კაი. ხო, არა, იცი. აბა ამ შოკოლადს ხო არ ჩავაგდებ აჩი რა ჭირს. ეხა აი ამას ხო არ ჩავაგდებ, აი. ოპა, ლიკას ჩა. ორი, ორი. რამდენ რაღაცას ვშვები, ბიჭო? ბიჭო, შენ რა გინდა, ჰა? მოეხმარები, ბიჭო. უეხმარები, არა წესებს იცავს, ეტყობა ეს. არა, თუ დაინახე რომ დავარღვიე, მერე მითხარი რა. ორი ინგრედიენტი, ხო? ხო ისა, გაზი ამოუყვანო. ჩამოვწერო. ხმა გაგიგე მართლაც? უფ. ხელსახოცებიც გექნებათ თქვენ, ვიცი რომ ბევრჯერ ჩრდა გიჭირთ, მაგრამ ხელსახოცები იმედია გაქვთ. ესეც გავხსნათ ბარემ. პირიქით შვები. ხო. პირიქით შვები. აი. კალა მე ვიცი რომ ნელი ვარ ჯერ. აუჩ. კარგი. ვარწყევ ეხა. ფიქრობ რა ვქნა ეხა. კაი. აუ, კარგი რა. ჩემი მოიცა, მოიცა, არა იყო ჯერ. კაი. დამზადე და ზადე შენი. ბიჭო, გადადოს რა. მარმართულებით წავიდე ეხა. ჯერ არც ერთი არ დაუწყია. აუ, ესა რა მაგარი დიშლა. მე სამიანები ხო არ ავაწყო მეთქი მოვიმზადო. სამიანი. არა, არა, არა. ბიჭო, არ ვიცი რა იმას. კალა ორი ინგრედიენტი რა. ხო, თავიდან რთული არის რა. აუ ბიჭო, ნუ შვებით, მერე ასწორებს ეგ რა. ანუ თამაშის დროს ჯობია. ა ბაზარი არა, მართლა ჯობია. ე, ლუდი. საკმარისია? დააბლენდერე. ე. არ გამიხედია. პროსტა ინსტინქტურად გავი. ეხა ეს ესე ეს რო ჩაითვს ეხა აღების დროს.. მომე შეჩერება. მაცადე. ძალიან კაი გამოვიდა ძმაო. ბლანტი რატო არის? რა ბლანტი რატო ხედავ მაქედან, ა? რა არის? ხმაზე არ გესმის შეჩო. სატროპიც უნდა ჩაუდო, ხო? მაგ ჩემი მომეცი. აჰა, ავიღებ, გავცალეთ. დაიწყე. აუ, ხო არ გავუღიწყებთ ისინი. გამოვავალ. მე უნდა ჩამოვწეროთ რამე თუ მე უნდა ჩამოვწერო თუ როგორ არის? ჯერ არ გინდა ორი ინგრედიენტზე მარტივად არის რა. არის პირველივე ფათალითი გააკეთა რომ კუჭი ამეშალოს შეჩემა. აი ანა რძე და ლუდი ერთად როგორ მოახვედრა ბიჭო. კაი. მზად ხართ? მე ჩამოვწერე. მე მგონი, მე უნდა ჩამოვწერო? ორი ინგრედიენტზე თუ გინდა არ გინდა, თუ გინდა ჩამოწერო. სულ. მახარ დაიწყე. კალამ გამოიყენა კეჩუპი რა კეფირი თუ რაც არის და ისა ლუდი. იოგურტი და ლუდი. ლუდი. კალა. მართალია? არა. რო? ლუდი გამოვიყენე. მაბა ის თეთრი რა არის? ბიჭო, არ ვიცი. რატომ მიიღო თეთრი ფერი? რა? ეს იყო. ხო, ხო. რა? ერთი გამოიცამა. აა შიგნით მოიცი წვენი ჩაასხა მარტო? არაფერ არ ჩაუსხია. სითხე არ დაუმატებია. ანუ როც ჩამოყვა რაც იმას ვქენი, იმას ვქენი რა ქვია. არაფერი ეყარა შიგნით და. დავაბლენდებენ. ერთი ქულა მახარას შენ. ერთი იოგურტი იყო ნაღდად. ერთი იოგურტს ამბობ და მეორეს და მოიცა, აი ერთხელაც. ვაუ, თეთრი ფერი იყო, მე იოგურტი მეგონა ჩემ. კევი იყოს. კევი? ხო. არა. თქვი. იოგურტი და კეჩუპი. კეჩუპი. კეჩუპი ეტყობა ძალიან ცოტა უქენი. არა, ცხარე, ნუ ეძახი მაგას კეჩუპს. ანუ ჩილის სოუსი უქენი? ჩილის სოუსი. რამდენი უქენი? მანახე ერთი, აბა ვაფშე არ იგრძნობოდა. ეს რა არის შეჩემა? იქ ისევ იმდენია. იყო რომ ცხარე მოკვდებოდი და გაიგებდი. მოკვდებოდი არა, ვაფშე არ იყო ცხარე. კაი, თითო ქულა. გადავედით შემდეგ ტურზე. სამიანებია ეხა? სამიანებია, თითო ქულა გაქვთ. თითო. სამი ინგრედიენტი. ო, ერთდროულად დადეთ იქ რა, რო გამზადეთ, დაელოდეთ. ნუ და მაგან დაიწყო შეჩემა, მე შეჩემა ეგ ეხა. მასე მეც მივხვდებოდი ძმაო და იგი იქნება. ის გააკეთე რა, რა? ჩანდეს კადრში. აჰა, შეჩემა, აჰა. აი და ლიკანი ეფარება კადრს. აუ, ლიკანს ჩავასხამ რო ეფარება. ლიკანიც ინგრედიენტებში გადის, ხო? ყველაფერი. წყლის გარდა ყველაფერი გადის ინგრედიენტებში. ოკეი. წყლის დამატება შეგიძლია. გააჯი. ჰა? ანუ მაგარი პროჭი. სულ რაღაცა შვება ძალიან აჩი? პროსტო პროჭია რა. არა, პროჭია რა. ეგ ისედაც ვიცი, შეჩემა, რამე ისეთი თქვი. საცერი უნდა გქონდეს. იხმაურე მახარ. იხმაურე რა. всё? კი, მე მგონი. სამია? კი. კაი, დაახურე. ჩამოასხით. შეგახსენებთ, რომ წყლის დამატება შეგიძლიათ მარტო მაშინ, თუ სითხე ცოტა თუ გამოდის. სითხე ცოტა გამოვიდა. ცოტა თუ გამოდის, ო. შეჩემა, ანუ რა იყო? ბიჭო, ეს დამპალია რა. იცი რას აკეთებს ეს? მე ზუსტად ვიცი. ბევრს უშვება, რომ რაღაცას რომ გემო გაატანინოს. ჩათალახო შენ. კალა შენი. სამი აქ რანაირად ჩატიე შეჩემა. ჩათალახი ეს. იმენა რა ყველაფერს რძე უქენი შეჩემა, ანუ. აუ, კითხა. აი ეს არის. მოიცა. როგორიც ადადირებულია. მე შეჩათალახო შენ. ბლად! მოიცა. არ ვიცი ხო. აჰა. კაი, ვინ დაიწყებს? ეხლა შენ დაიწყე, კალა. ბიჭო, ისე რძის პროდუქტები აქ გამოყენებული. პროსტო შეიძლება მარტო რძის პროდუქტები იყოს და სხვა არაფერი გაურევია, რომ დამაბნიოს, არ ვიცი. იოგურტი და მაწვენი მიწერია ორივე. რა ვიცი, ერთ-ერთი მაინც უნდა იყოს წესით რა. მოიცა, სამ ინგრედიენტი. არა, ორი ინგრედიენტი, შეიძლება ორივეა. კაი, იოგურტი. და მესამე მიწერია ვაფშე ეს. ბავშვის საჭმელი. ხო, ბავშვის საჭმელი შეიძლება იყოს. გაიყო. იოგურტი, ლიმონი და ყველი. ნუ რძის პროდუქტები სწორად ვიყავი, მაგრამ მაწვენი მეგონა. კალამ გამოიყენა ლობიო, იოგურტი და ყველი. ლობიო, იოგურტი და ყველი. ორი სწორია. ის თეთრი რა იყო შეჩემა აბა მესამე. მაწვენი. ფუ მაწვენი. სამი ქულა მახარას, ორი კალას. ხო. გადავედით რანაირად? იგი. ანუ ბევრი უნდა იმას ვქნა რა, ესე იგი. ნუ შენზეა სტრატეგიაზე არის. ის ყველაფერში წყალს ამატებს, რაშიც შესამატებელი არა, მშრალი რატო იყო. ამატებს წყალს, ბიჭო? მშრალზეო შეგიძლიათ. რა იყო მშრალი შეჩემა? ამდენი იყო და წყალს გიმატებ რომ არ მოკვდე, ბიჭო. როგორ სამართლიანად თამაშობ, აი ძალიან მომწონს რა. არა, მართლა სამართლიანად. რა თამაშდება ეგეთი რა, ორი კვირი, რას გირიცხავენ ორ კვირაში? ესა თუ? ამაშივე გავაკეთო? აა. დროის მერე რა. ცოტა ასხია პროსტო. გადაასხი იმ ჭიშში. ჩათალახი ეს. მე ვარ ჩათალახი შეჩემა. შენ ახარ, აბა მე ვარ. ოთხი? ხო. წყლის დამატებამ რო არ მომიწიოს შეჩემა, მაგ პონჩი ვაკეთებ. ოპა. ვა, გადმომივარდა ბოდიში. ვაგდებდი და გამიტყდა შეჩემა. ვერ გავა. რა პონჩის ღარი შეჩემა. აუ ბიჭო. რასაც ყვეს სულ მივარდება მანდ შეჩემა და. რა იყო შეჩემა? ოპა. ნუ იყურები. ბიჭო. იმან არ მიყურავს ხო. რამდენ ინგრედიენტზე ხარ მახარ? აუ, ძალიან ბლანტი გამოდის და. აი, რაღაც ცოტა თუ არ იმას ქენი. მოიცა, წყლის დამატება კი არა და ოთხი ხო? ოთხი ინგრედიენტი. დავამატო თუ არა გეკითხები? უნდა დავამატო. აი ცოტა. всё, всё, всё. ხო, всё. არა, მერე რო პრეტენზიები არ გქონდეს რა. რა გითხრა შენ ბიჭო? ერთდროულად. მორჩეს ადამიანი ჯერ. ნე. საცერი უნდა გავაკეთო რამისგან. ჩემი რა. ოთხია კალა? ოთხია კი. კაი. აი სამი, ორი, წავიდა. გამო. ნუ იყურები ბიჭო. გამორჩე. ეს რაღაც გაგე. გამორჩე. აი, ხო. ხო, ამას ხო ოდნავ მეტი ქონდა. აი ნახე. კაი, всё. მე არის რა. გავარწირე. ფერი მანახე ჯერ. რა აცინებდათ რა? შეგიძლია კი მითხრა? რა აცინებდათ იმათ? ჰა? რა აცინებდათ? ჩანგლები მეჭირა. და ეს სასძილო იყო თუ სასძილოდ გეჭირათ? მე შენი არა შეჩემა. აი, გავცვალეთ. და ვაფშე. მართლა ჩანგლებზე იცინოდნენ გეფიცები. ოთხი ინგრედიენტი ჩამოწევ. ამის დალევა არ მინდა. ეგეც ცოტა ცუდია. აი შეიძლება დასრულდე? ბიჭო, რას აკეთებ შეჩემა, ანუ რა მოყვა? ექსპერტიზა. ექიმი შეჩემა. ბიჭო, აი რა რემს აკეთებს ეხა ეს რა არის? მაგას თავისუფლება აქვს, რაც მიუვიდა შემოწმება შეუძლია. ბიჭო, მიკროსკოპიც რომ მოუტანოთ ბარემ. ჩემი კარგი ეგ ძალიან საშინელება გამომივიდა. დალი, ესე შენ რა? რა ღორი ხარ, რავი, რა ხარ ესეთი? ჩამოწერეთ ინგრედიენტები. ფუ მე მგონი მახსოვს რაც ჩავდე შეჩემა. სიცოცხლისთვის საშიში არის ეგ. ფუ ფუ შენი ბანანი ან ჯონჯოლი უქნა ამ ბანანი ან ჯონჯოლი შეჩემა ანუ ანუ ძალიან გავს გემოზე ერთმანეთს. მეტასტაზები ჩანს აქ გაიგე? ვიზუალური დაკვირვებით. ფუ შენი შენ. აი მე რა იყო ეს? აი უკვე აირია. ჩამოწერეთ. სამით ორს იგებს მახარა. წინა ვიდეო ძალიან არ ავიდა მალე 10,000 ლაიქზე, ეს ვიდეო 15,000 ლაიქზე თუ ავა, აუცილებლად შემდეგ ეპიზოდს დავდებთ. აუ რომელი არის ეხა? შეიძლება ძალიან ვცდები, მაგრამ. ორი დამრჩა მე რა. აი ეხა ლაბორატორიიდან ელდება პასუხებს იქნება და ბიჭო, ნუ იყურები იქიდან. იჭვრიტება რაღაცეებს იქიდან, ნაშვეტება. აა მახარ არის ასხ მე შეიძლება რაღაც ილუზია იქნება რომ ჩეთერობს, მაგრამ არ არსებობს. არ არსებობს არა ეხა არა. მე არ მჯერა აჩირო ეხა ეს გამოხედვას ცდილობს. ერთი აი ბოლო ინგრედიენტი დამრჩა და რა არ უნდა გაშლი. ბიჭო რა არის იცი აქ თანაბრად უნდა იყოს ისინი რა ქვია რაღაც ინგრედიენტები. ეხა ამან ძალიან გატენა ერთი რაღაცით რომ სხვის გემა ვერ იგრძნო რა. ახლა ჩემები? ხო. არა, არა, რა. კალასი? ჩემები. ბავშვი, თევზი, ბავშვის საჭმელი. ხო. თევზი. მიდია, ანუ თევზი არ არის. ხო, აი ეგ მიდიები რაც არის. ყველი. ხო. და მაწონი. რა სამი სწორი არის. მენ! კი. რეები, აბა? მიდია არის, ბავშვის კვება არის და მაწონი თქვი? ხო. ხო არის. ყველი არ არის. ჯონჯოლი იყო. ჩემი კარგი ჯონჯოლი იყო, უეჭველი ჯონჯოლს ჩაყარი და. მე მიწერია. იმიტომ ლაბორატორიიდან. მეც მიდია მიწერია. და არ არს აი ხა ყველაფერს დავიჯერებ და აი. არა, ეგ არ. მე ეს იყო მიდიის კოქტეილი, რაღაცა თითო წვეთი ქონდა რაღაც სხვა რაღაცების. არა, კამერაში ჩანს კარგად. ბანანი მიწერია, ლიკანი და ყველი. ყველი გაარტყე. ორი ქულა კალას, სამი ფორთოხალი და ბავშვი იყო. ა ბავშვიც, აუ მაგას ფიქრობდი ხო ბავშვის კვებაც. კაი, 6-ით 4. 4. ვა. ნაბოზარი. მოდი მიდია ავკრძალოთ. ბიჭო, ხო ანუ ისე გემოზე ყველაზე ესეთია, მაგრამ ძალიან ბევრი ვქენით. მანახე, ეწა მანახე რამდენი ვქენით. რამდენი დაგრჩა? არა, ორი ცალი ჩავაგდე შეჩემა. მართლა? არა, ორი ცალი ჩავაგდე. და წუდა ესეთები არიან უკვე, წვენი აღარ არის შეჩემა. ფართხალებენ შეჩემა უკვე რომ რა ხარ ხა. აი, გართულდა ეხლა ხუთი. ხუთი ინგრედიენტი. გამოავლე წყალი ყლეზე მკიდია. მინიმუმ. მაგას გამოავლე წყალი. ხო მე წყალი მაქვს შენ განსხვავებით, შენ დაგრჩა კიდე? წყალი მაგ ავიღე შეჩემა. ანახე მახა რამდენი დაგრჩა. კალა. მეტი აღარ დაუმატოთ წყალი. არა, აღარ გვაქვს. წყალი აღარ დაუმატო, რატო არ უნდა დაუმატო? რაც გაქვს გამოიყენე ძმაო ეხა ეგ, ხუთი ინგრედიენტი წყალიდან. ბიჭო ეს ბუშტუკები მე გაზი მეგონა და საიდან მიეცი ეს ბუშტუკები ანუ რატო აქვს ბუშტუკა? რა ქენი? მიყურებს შეჩემა. შიგნით რა ქენი? აი. აი, ხუთი. ხუთი? Yes. კაი ჩემი. ხუთი ძალიან ბევრია შეჩემა. კოკა-კოლას გაზდის ბიჭო? თუ რას გაზდის შეჩემ? ორივე რა თვალს იყორება, იგი რაღაცას რო იღებს და იგი კი არ იყორება თვალები. მიდიებს აღარ ვიყენებ, შევთანხმდით? ჰა? შენ წვენი აღარ დაგრჩა და ვერც გამოიყენებ, მაგრამ. რავი, თუ შევთანხმდით, შევთანხმდით, შეჩემა, თუ არ შევთანხმდით, არ შევთანხმდით. ჩაიწერეთ თან რეცეპტს, რო არ დაგვიწყოთ. მახარა რეებს შვება, კაია რომ კამერა მაინც იწერს. აი რა არის ეხა ეგ რა იუმორია? ვცდილობ რომ დაგაბნიო შეჩემა. აა, მაწონს აქედან იყენებ და ბიჭო. კოვზი სად არის? დაგავიწყდა კალა უკვე? არა, არ დამიწყებია. გაწიე, ეფარება. ის გაწიე, ეფარება. ეფარება, გაწიე. ესა? რო არ ე, ნუ შვები, რატო აკეთებ მაგას? და შემთხვევით ჩამეცხრე. ვაფშე ეს აქედან არ თავს. ვა, რა მის გადამივარდა. როგორია ბავშვი საჭმელი? კაია? ძალიან კაია. ეს რო გამესიჯი აქამდე მივხვდებოდი რაში იყენებ და რაღაცეებს. ჩართე. სამი, ორი, ერთი. აა, როგორ იდეალურია. არა, მე წენაც ეგრე გამოვრჩა, უბრალოდ ამან გააგრძელა. არა, ძმაო, არა, ერთი წუთი მაცადე ჩემ პრობლემა. არა, ძლიერი კონკურსანტია აშკარად. აბა, შესთავაზეთ ერთმანეთს დადეთ. კალა ზევით და და ფუ ძვალი. მაინც რა ერთი. კალა. რა რამე ხო არ გაგიფორმო თქვა, აი ფიქრობ რა. არა, არა, ეგ აურევს. აი, აბა. ჩაერთო ლუგარი საქმეში? ვა, რა არის ეხლა ეს? ეს არის ჩემი. აი, მე მგონი ეგ არის ხო. მე კი მეც ვერ ფიქრობ. მიდი აბა. კევი. Nope. ბავშვის საჭმელი, ბანანი, მოგუმოგუ და ალოე ვერა. ბანანი, ალოე გაარტყი, დანარჩენი ვერა. ხო, ორი ანუ. ლიკანი იყო ლობიო და ლუდი. ლუდი იყო აქ მართლა? აა. ო ჩავარიღე აბა ეგა რა იყო სპეციალურად. ანუ ორი ორი გამოიცანე, ბანანი და ალოე. ბანანი და ალოე ვერა იყო სწორი? ხო. ოკეი. 6-6-ია. ხო, აბა ჩემ. მწარე. ხო. დოგვი არის? რო დავაპროტესტებ. ჯერ თქვი და გეტყვი. ეგრე იცის ხოლმე რა. ყველა თითოზე გეკითხება და მერე ცვლის. არა, აი, კევი, ბავშვი, ლიკანი, კეფირი. მწარე, კევი, ბავშვი, ლიკანი, კეფირი. რამდენი გამოიცა? სამი მე მგონი მოიცა. კევი იყო ნაღდად. კევი, მწარე ხო იყო? სოუსი იყო. იყო. ლიკანი იყო. ლიკანი იყო. კეფირი და ბავშვი არ იყო? ფერი რითი მიეცი? კეფირი და ბავშვი არ იყო. იყო ლიმონათი. ხო. და ლობიო. აუ, ლობიოს ვერ ვცნობთ ეტყობა. ლობიომ ფერი მისცა. ცხრით? ცხრით ექვსი. კალა, დასაქლაჩი ბოლო ტურია. არა, იცნობს ეს ჩათალახი ეს. ეხა უნდა გამოვიძახო ეს დემონი, რომ აი რაღაცა. ვერაფერს ვერ მიხვდეთ. ა ყველაფერზე არ წახვიდე, ჩემი დედა. გიღვიძებ, ყველაფერზე არ წახვიდე პროსტო. ლუდი რა ვაფშე არ იგრძნობოდა ლუდი. შეჩემა ლუდი რა უყუროს იმან შეჩემა ლუდი როგორ ვერ იცანი შეჩემა? 6? 6. აუჩ. ეხა უნდა იყოს 6. ვერ ახსნი მოგეხმარო? კარგად მალავ იმებს, ინგრედიენტებს აშკარად რა. მე? ო. შეჩემა ის ხო არა ვარ პატარა. ის გაწიე რა, ყველაფერს ეფარება ვაფშე. აუ ბიჭო, ნუ იცი მეთქი ეს თქმა შეჩემა რა. ფრიქსი უნდა ანუ ვაგდებ და კი არა ჩავაგდე და გავაქანი და იძახი მერე და. ყლებაზე არის შეჩემა ეგეთი რაღაც. იცის? ჰა? სპონსორის პონჩი? არა, კაცო. არ შეიძლება ყოფილიყო ლუდისა. ხო, აქ შეგიძლიათ ნებისმიერი სპონსორი იყოს მეგობრებო. არა, მე ლუდისას ვერ ვაკადრებდი ეხლა. იმას არ ვიყენებთ, გიო. ხო? რა ვიცი აბა. არა, თუ ვიყენებთ, მე არ ვიყენებ თქვა, ანუ ყლეზე მკიდია. თუ ვიყენებთ, ვთქვათ. რა არ იყურო შენ აბუზა. ნუ იყურები შენ თესო. იყურება შენ შენ. მე ვიცი, მეც ჩავიწერო ნელ-ნელა. არ დამავიწყდეს. სად არის თავსახური? წინ, იმის ბლენდერის წინ. ხო. ვამატებ. არ შერქე. არა. ფერი დავსვი. გიორგი, დღეს გვექნება თხის რძის ფერი. ჩავთოთ გიო? მაცადე! არ გაიხედე. და ხმებით გეტყვი თუ გინდა სახეზე მიყურე. მიდი. მე რო არანაირად უნდა მითხრა შეჩემა. არა, ვერ თუ გამოვიცანი. ინფორმაციას იღებ ეხლა, რა გინდა? რაზე ვიღებ? რომელზე ვიღებ? არა, დავიცი. ეს არ იყო? კაი, ესა ბიჭო. შემომხედეთ ეს თვალებში. და? ეხ წყალი დაამატა? ხო. არ შეიძლებოდა გიო. ბოლო რაუნდია, ხო? შემომხედე არ ვიცი, არაფერს არ აჩ ეს რა მოდორება არა. ვერ გააკეთა? კაი, კაი. ყველას რო გვეყოლს? სამი, სამი, ორი, სამი. სამი, ორი, ერთი. აი 0.2 წამმა, აი რა შეგმატა, რომ უფრო გვიან გამორთე? შენ გვიან გამორთე და მაგიტო. მე არა მაქვს ისა ჭიქა. იმაში გაიგებდა ეხა ისე ხადა. აჰა, კალას მზად. ერთ წუთი ერთ წამ კალა. კი გენაცვალე, კი. ანუ ყველას ერთ ფერზე რანაირად სვამ. ხო, ესე წინაზე. და რატო უშვები ესეც ექვსი ინგრედიენტი და ამაზე მეტი არ დაგე წყალი უკან ნახევარი კიდე შეჩემა. არ ჩამისხია მეტი. რატო გენანება? რა აზრი აქვს რა ვსვაო ბოლომდე? მე შენი დალეული არ მინახავს ბოლომდე და რაზე ზაროში. კაი, გავსინჯე. ბიჭო, იმას ის შუშა უნდა უყიდა პატარა რა. ბიჭო, ტყუილად შევი. ლუგარმა ეგ არისო. რომელი იყო? ეს იყო ხო? კალას თვალები და სხვა. ჩემი დედა. ეგ არის. მაგარი ასად არ გვხვდება. ერთადერთი ამაში გვხვდება. იმას წყურია შეჩემა თუ რას აკეთებ? მეექვსე რა არის მე? სო. აა იყოს. ოკეი. დაიწყე. ლიმონი. ჩაირწამე, ჩამოთვალე. მოიცი ჩემი უნდა ჩამოვთვალო თუ იმისი? აა, სო იმისები აქ მიწერია. არაფერი შეცვალს, ღარ ჩამატოს უყურე. ხო, უყურე. ბანანი, ბახეხი, ბანანი მიწერია ალბათ. ბახა რა წერია? ბახეხი. ბახეხი მიწერია, ბახეხი რა არის? კაი, ლობიო, ჯონჯოლი, ტყემალი, ბავში, ფორთოხალი და ბანანი. მოიცა როგორ? ბახეხი, ბანანი, ეგ წერია. ბანანი, ლობიო, ჯონჯოლი, ტყემალი, ბავში, ფორთოხალი. ნო, სამი გარტყი. ყველა უნდა გამოიცნო, რომ ეხლა ჯონჯოლი, ტყემალი და ლობიო სწორია. ჯონჯოლი, ტყემალში ვიპოვე. ლობიო და ტყემალი. რა, არა, მოიცი ბახახი არ იყო? ბახახი არ არის. ყველი მაწვენი და ლუდი იყო. ფუ შენ. так, ეხლა ექვსს ვიცნობ, ხო? ექვსი უნდა გამოიცნო, სხვა გზა არ მერე? ცხარე სოუსი. კეჩუპი. კი. კეჩუპი. ოპა, დაიძაბა. მანდარინი. ფორთოხალი ალბათ თუ, მაგრამ არ არის. მანდარინი არა. მანდარინი არ არის? არ არის? არ არის მანდარინი? ნაღდად? ნაღდად. ვა, არ და ქონდა. ლუდი, კიტრი და ტყემალი მიწერია კიდე რა. ლიმონი, კიტრი, მაწონი, ბავშვი, კეჩუპი, მოგუ-მოგუ. აა, მოგუ-მოგუს წერდი ტყემალის მაგივრად ბოლოს და ხო, ოკეი. ვერა. ანგარიში დამთავრდა 12-ით 8. მახარა მოიგო. ეხა ვით შეთერე ძმაო? ნუ აი. ნუ რა კიტროს თუ უსვამდი შეჩემა იმას არა, ეხა. ეგ შუტკისთვის ამოვ. ნორმის ფარგლებში იჩეთერა. არა, ნუ კარგად მოიგო ეხა მაინც. ისევ გავერთეთ ძალიან. გავერთეთ ძალიან და ამ გართობაში გვეხმარება ჩვენ ბეტსონ სპორტი, რომელიც არის ჩვენი მამამარჩენალი სპონსორი. კალა, დიდი ბოდიში რომ მოგიგე. მე მინდა აქვე დავძინო, რომ წინა ვიდეოებში მიწერდით, რომ ძალიან შეგშურდაო სოსოსიო და რაღაცა ყლეულობს. რაც ნუ მართალია ეხა იმ. რაც სავსებით მართალია და აქ არ არის არანაირი ხაზგასმული ირონია. კარგია, ერთმანეთის უნდა გვშურდეს მეგობრებო. და ეს გამოიწვევს იმას, რომ ეს გამოიწვევს იმას, მართალი კაცი ხარ, მაგიტო უყვარ ხარ ბიჭო. აბა რა. უხ, გენაცვალე. უხ. და ვაფშე მაგდენი ლაიქები რა, საიდან აქვთ მართლა? მე არა, ეგ თუ ნაყიდი არ არის ეგ ნახვები. საიდან პროსტო? საიდან? არა, მითხარი პროსტო ეხა, ნუ აი, უყურებ ვიდეო, არაფერი ვიდეო არ არის, ხო ეხა რეალურად ვილაპარაკოთ, მოდი. ხალხს რეალურად ჯერ ხარისხი? ხარისხი არ იყო ეხა. კაი, ჩრდილოეთ კორეაში კამერას ის არის პრობლემა. არა, ნუ მაინც. იმ გოგოს სიკვდილიც დავიკიდოთ. ხო. რო გატრუპეს ის ხო, გაქცევა რომ უნდოდა და ვერ გაიქცა, ეგეც დავკიდოთ. მაგრამ სხვა რამეს ვნახე ბიჭო, ამ ხალხს აი ვიღაცა მაყურებელი რო არის ვიღაცა იმაზე იტყვი, იცი რა, ნორმალურ ჩვეულებრივი ვიდეო იყო რა. ხო, არა. განსაკუთრებული, ანუ განსაკუთრებული არა, რო აბლენდერებ ჯონჯოლს რო ჩაყრე, ტყემალს რო დაასხამ და რო დააბლენდერებ, ეგ ეხლა გაჭმაა. კიდე მინდა ვთქვა იმაზე, ტოპი, ტოპი. ჩერნობილზე სარკაზმი ვთქვი, რომ ჩვენ ვიყავით ჩერნობილში პირველი მესქი, იმიტომ რომ ეგ სიტყვიერად ჩერნობილში პირველი, იქ პირველი ეს სასაფლაო ვიდეო იყო ბიჭო. გეოსტალკი იყო. შენ რას გავს ხალხო იმის მერე დააკვირდით. სტალკერის როლში შევიდა. ჯეოსტალკი იყო პირველი ჩერნობილში, რომელიც შეიპარა და მარტომ ნახა აბსოლუტურად ყველაფერი. ეგ არავის არ დაუკარგავს და არავის არ დაეკარგება. იმისგან რომ გავხეთქოთ ბოლოს. არა, ვიძახი რომ პირველი მეორე აბა რა უნდა ითქვა, ყველაფერი ბიჭო ის თქვი, მე რომ ის თქვი რა. აი ხ კალატოძე აპირებს გადაიღოს, არ ვიტყვი ხა რა გადაიღოს, მაგრამ ჰანგრიმენის ვიდეოს მსგავსი ვიდეო. ხო, მაგრამ უკეთესი. მაგრამ თვითონ იძახის უკეთესიო, მაგრამ ვნახოთ. ამიტომ მეგობრებო, როცა რაღაცაზე შეფასებას ვაკეთებთ, ჯერ ესეთი ჩემ დონემდე ვერ შეაფასებთ. ჯერ ესეთ მოусმენთ, ანუ როგორ აფასებს, ანუ ჯერ ჩაიწერეთ, ანუ აქედან დავიწყოთ. რომ ვიძახი, რომ ესე იგი ჩვეულებრივი ვიდეო იყო, არ ვიძახი იმას, რომ ცუდი ვიდეო იყო. ეს იყო ნორმალური ვიდეო, კარგი კონტენტი. მე ცოტა მომეწონა ეგ ვიდეო რო უყურებდი, შენ შეფასება რომ ვნახე, ბიჭო ხომ მეთქი ჩვეულებრივია თქვი, ეგრევე გადმოვედი რა ამ გავიგე, ბიჭო, მაგრამ იმიტომ რომ ახლა რა თქვა ჩვეულებრივი ვიდეო იყო, მე ხო არ მომეწონება ჯერ. ის ლაიქიც გავაუქმე და ეს დაუწერე, ნორმალური ხსოვს, ანუ ანუ ნახე, მილიონი ნახვა ერთ დღეში, ანუ რა პრობლემა ტიკტოკერებს სამ დღეში აქვთ ეგ ის არა ქვია. ტრაქს რო აქანავებენ ვიღაცები, Instagram რილსებზე და ეგ ცუდი არის მერე. ხო და როცა რაღაცაზე ვიძახი რომ ნორმალურია, ესე იგი ნორმალური კარგია რა. ანუ ეს არის ჭეშმარიტი. გრანდიოზული ვიდეო იყო? გრანდიოზული ის რასთან შედარებით აი გააჩნია რა. ბლენდერებთან ვერ მოვა, კიდე ერთხელ ვამბობ ხა ამ პროექტთან ეს არის ხელშეუხებელი 100 სინათლის წლით მაინც წინ უსწრებს ყველაფერს. აი ამას 100 აი რაღაცა სხვა ადამიანები განვითარებულები რა რომ YouTube-ს გახსნი, ამას რომ ნახავ, ანუ ეს ტიპი წინ იყო. ანუ მაგას იტყვიან ბაზარი არა. რომ ეს ტიპი ანუ თავის თანამედროვე არ არის რა. და ეხა ჩრდილოეთ კორეაში ვიღაცა ეხა რეჟიმია იქ და ჩიტი ვერ გადაფრინდება და მან ჩახვედი ეხა ეგ ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. გრანდიოზულს ვერ ვიტყვი ეხა. მაგრამ აი ბავშვის ფაფის ჩასხმა იმაში ოთხჯერ ბლენდერში ეს მეგობრებო გადავასწროთ, ამიტომ გადავასწროთ აუცილებლად. აი რითი უნდა რატო არ უნდა გქონდეს ამ ვიდეოს? კაი, ცოტა დაძაბულობა აკლდა, მაგრამ აი მილიონი ნახვა რატო არ უნდა დავდოთ ერთ დღეში ჩვენ აი რა გავაკეთეთ ნაკლები? აი რა გავაკეთეთ ნაკლები? მართლა მაინტერესებს.